მოგზამებით მეგობრებო, როგორ ისმის ჩემი ხმა? დამიწერეთ ჩატში, როგორ ისმის ჩემი ხმა. კარგით, ესე იგი დღეს ჩვენ გვაქვს ტრენინგის დღე, როგორც ყოველთვის ტრადიციულად კომპანია ატარებს ამ ტრენინგებს. ჩვენი სახით, ასე თქვა, დღეს ჩვენ საქართველოსთვის ქართულ ენაზე ვატარებთ, სხვა ქვეყნებში სხვა ენაზე ტარდება. იცით თქვენ კარგად, რომ სისტემატურად წლების განმავლობაში ტარდება ეს ტრენინგები, პრეზენტაციები მიროპოლისის პლატფორმაზე, რომელსაც ძალიან კარგი შედეგები მოაქვს, მინდა გითხრათ. იყენებს ამას ჩვენი აუდიტორია ძალიან კარგად და სტუმრები შემოდიან ხოლმე და დღეს ვფიქრობ, რომ შემოვლენ ალბათ ჩვენი პარტნიორები და ასე ვთქვათ, მოგვისმენენ რის შესახებ ვისაუბრებ ჩვენ დღეს, ხომ? მე გახლავართ ზია კერესელიძე, საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი გახლავართ, რამდენიმე წელია უკვე 2017 წლიდან. ძალიან მიყვარს ეს კომპანია და ძალიან მიყვარს მუშაობა ამ საკითხებზე, რასაც შეეხება ზოგადად ჩვენ Skyward Community-ს პლატფორმას და ასე ვთქვათ, ენთუზიაზმით ვართ 2017 წლიდან. ამ 5 წლის განმავლობაში ყავს დიდი გუნდი, ლიდერთა საბჭო და ჩვენ მუდმივად ასე ვთქვათ, ამ საქმით ვართ დაკავებული. მოხარული ვარ, რომ დღეს ტრენინგს ვატარებ, თუმცა ვიცი, რომ ამ ჩანაწერს შემდეგ მოუსმენს ასე ვთქვათ, ჩვენი აუდიტორიაც, ჩვენი პარტნიორებიც. გახლავართ ექსპერტი კვალიფიკაციით და ამავე დროს ვარ ტრენერი არამარტო ჩემი ჯგუფის, არამედ ევროპის კოუჩთა ფედერაციის სტუდიის წევრიც. სხვათა შორის, რაც შეეხება აი ამ სტუდიის წევრობას და ჩემს ტრენინგებს, სწორედ კომპანიის ინიციატივით მოხდა, რომ ჩვენ დავიწყეთ ამ მიმართულებით განვითარება და გადავწყვიტე, რომ ყოფილიყავი კომპანიის ტრენერი და ჩემი გუნდისთვის, ნუ ქართული გუნდისთვის, თუმცა რუსულათა ჩემს და ჩავატარო, მაგრამ ქართული გუნდისთვის ასეთი რაღაცა დავნერგო, რომ ყველამ შეძლოს მარტივი ნაბიჯებით მიაღწიოს წარმატებას ჩვენს კომპანიაში, Skyward Community-ში, მარტივი ნაბიჯებით, ხო? ესე იგი, პირველი, რაზედაც დღეს მე მინდა ვისაუბრო, ეს არის პირველი, რაზედაც მე მინდა ვისაუბრო, ეს არის სისტემა, რომელითაც Skyward Community 2014 წლიდან უკვე მუშაობს. 2014 წლიდან. ამ სისტემას ძალიან საინტერესო პრინციპი აქვს. თუ მაგალითად ვინმეს არ აქვს მოსმენილი, რას ნიშნავს სარეკომენდაციო ინდუსტრია, თუნდაც მოდით ვთქვათ, რომ ეს არის ქსელური ინდუსტრია, თუმცა იმდენად მოხერხებულად არის გამოყენებული ამ პლატფორმაზე პრინციპები მუშაობის, რომ ფაქტია, 2017 წლიდან ეს უკვე ფაქტია, რომ ძალიან განვითარდა Skyward Community-ის პლატფორმაზე ინვესტორთა რაოდენობა, უკვე 15 ეტაპად იყო დაყოფილი ანატოლი უნიცკის 32% აქციების გაყიდვის პროცესი, რომელიც 2014 წელს დაიწყო და 15 ეტაპის განმავლობაში უკვე მე-14 ეტაპის დასასრულს, მე-15 ეტაპს მივახლოვდით. ეს იმას ნიშნავს, რომ ინვესტორთა რაოდენობა გვემატება ამ წლების განმავლობაში მუდმივად. დაინტერესება იზრდება, ეს ნიშნავს, რომ აი ეს სისტემა, რასაც მაგალითად ჩვენ ახლა ქსელურ ინდუსტრიას თუ რეკომენდაციებს ვეძახით, დაინტერესებული ინვესტორი, რომელსაც შეუძლია მოიზიდოს ინვესტიციები და ახალი ინვესტორები, მას აქვს ანაზღაურება. გასაგებია, რომ ეს ანაზღაურება სამოტივაციოა, თუმცა თემაც არის ძალიან საინტერესო და ყოველგვარი ანაზღაურების გარეშეც კი ადამიანები ამ თემაზე მუდმივად საუბრობენ აი ამ წლების განმავლობაში და ამან შედეგი გამოიღო, ხო? არსებობს ორი მიდგომა, მაგალითად ასეთი პრინციპი არის მუშაობის, ორი მიდგომა არსებობს. ერთი არის, როდესაც შენ ანვითარებ შენს ორგანიზაციას, აკეთებ ტრენინგებს და ასწავლი ყოველ ახალ ადამიანს, რომელიც შემოგიერთდება, შემდეგ ის ასწავლის იგივე ტრენინგებს უტარებს შემდეგ მის მოყვანილს, შემდეგ ის მეორე, მესამე დონეზე და ასე შემდეგ. ასეთი სახით შეიძლება განავითარო ორგანიზაცია, გაზარდო და სიღრმე განავითარო. და მეორე მიდგომა არის, როდესაც შენ გაინტერესებს თუნდაც ანაზღაურების გეგმა, როდესაც პირველ დონეზე, აი აქ სხვათა შორის, აი როდესაც პირველ დონეზე ყავს ახალი ინვესტორები, აი აქ
ზესავით რომ არის ხომ გაშლილი, ეს ნიშნავს, რომ შენ ყველა პირველ დონეზე ყავს და თითოეული მოზიდული ინვესტიციიდან 15% არის შენი დარიცხვა. აქ არის ფინანსურად ძალიან საინტერესო მარკეტინგი და აქ არის ორგანიზაციულად ძალიან საინტერესო მარკეტინგი. ეს ნიშნავს, რომ შენ აქ უფრო მეტი არის გარანტიები, რომ გრძელვადიანი ბიზნესი აწარმოო, აქაც რა თქმა უნდა არის როგორ არ არის, მაგრამ აქ უფრო დაინტერესება არის ასე ვთქვათ მეტი ფინანსური. თუმცა აქვე ვიტყოდი, რომ იმისათვის რომ მოვიზიდოთ ინვესტორები ახალი, დიდი ძალისხმევა დღეს უკვე აღარ არის საჭირო, იმიტომ რომ კომპანიას აქვს ძალიან დიდი მასალა, ძალიან ბევრი ვიდეო მასალა YouTube-ი არხზე. ასევე პლატფორმა, რომელიც მუშაობს, Skyward Community-ის პლატფორმა, ეს იმდენად დატვირთულია ინფორმაციულად, სიახლეებით, ახალი ამბებით, ტრენინგებით, თუნდაც სატრენინგო მასალებით ასე შემდეგ, რომ ფაქტიურად პარტნიორს, ვინც გადაწყვიტავს პარტნიორული პროგრამით იმუშაოს, პარტნიორს დიდი ძალისხმევა აღარ ჭირდება. არსებობს ყველანაირი მისამართები. შეგიძლიათ აიღოთ პლატფორმიდან მისამართი მაგალითად ლენდინგის ბმულის სახით, შეგიძლიათ აიღოთ მისამართი ბმულის სახით აქტუალური ვებინარების, შეგიძლიათ აიღოთ მისამართი მაგალითად ვებინარების, რომელსაც ატარებენ Skyward Community-ის მართველობითი წევრები, ორ კვირაში ერთხელ ალექსეი სუხადოევი, ორ კვირაში ერთხელ ვლადიმერ მასლოვი და ამის გარდა კიდევ ჩვენი ვებინარები, რომელიც მუდმივად არის ჩაწერილი ვებინარების საიტზე და პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში უსმინოთ ამ ვებინარებს და შეგიძლიათ მაგალითად ხო, მოვიდნენ ჩვენი პარტნიორები, დიდი მადლობა, ეხლა მოგვისმენენ ალბათ ამ ტრენინგზე და არის კიდევ აქტუალური ვებინარები. არის მნიშვნელოვანი საკითხები, როდესაც ჟღერდება ვებინარებზე, ხო? და ამ მნიშვნელოვან საკითხებს აჟღერებს არა აქ მნიშვნელობა ჩვენი სპიკერები, რომლებიც მომზადებულები არიან ამ საკითხებისთვის და ძალიან საინტერესოდ მიყავთ ეს გადაცემები, ხო, ნუ ეს ვებინარები. ამიტომ ხელმისაწვდომი ინფორმაცია, მასალა, ვიდეოები, ახალი ამბები, არის ახალი ამბების არქივიც კი აქვს კომპანიას, ხო? ეს ყველაფერი ძალიან ხელმისაწვდომია, ბევრია და რო გითხრათ, რომ დღეს მაგალითად მე მოვედი ინვესტორად, გავაკეთე ინვესტიცია ჩემთვის შევიძინე პაკეტი, რომ შემდგომ მე სარგებელი მეტი ავიღო რაღაცა პერიოდის მერე, სწორედ ამიტომ ვიყიდე ეს პაკეტი, ხო? ჩემთვის საერთოდ არ არის პრობლემა ამ თემასთან დაკავშირებით ვინმეს ინფორმაცია მივაწოდო, იმიტომ რომ მასალა არის ზღვა. ზღვა მასალა. აი ეს აუცილებელი იყო რომ გამეშხერები და ეხა ცოტა წინ წავიწიოთ მეგობრებო. ესე იგი, Skyward Community-ში არის ესეთი მიდგომა, რომ ჩვენ უნდა ვიმუშაოთ 4-ნაბიჯიანი სისტემით. რა არის 4-ნაბიჯიანი სისტემა, რომელიც ძალიან მარტივად მიგვიყვანს იქამდე, რომ დავაინტერესოთ ადამიანი ახლობელი, უცხო, რეკომენდაცია ვინმესი, თუ თუნდაც ლიდო გენერაციით მოსული პიროვნება სოციალური ქსელებიდან. როგორ უნდა დავაინტერესოთ? 4 ნაბიჯია გასაკეთებელი სულ. რა არის ეს 4 ნაბიჯი? ძალიან მარტივი ასეთი სათაური აქვს ჩვენს ტრენინგებს. მარტივი ნაბიჯები წარმატებისთვის. თუ კი წარმატება ჩვენთვის არის შემოსავალი, თქვენ ამ შემოსავალს მიიღებთ. თუ კი წარმატება ჩვენთვის არის კვალიფიკაცია, თქვენ ამ კვალიფიკაციასაც მიიღებთ, ხო? თუ კი წარმატება არის წინსვლა, განვითარება, ტრენინგები და ასე შემდეგ, თქვენ ამასაც მიიღებთ. თუ კი თქვენთვის წარმატება არის დიდი ორგანიზაციის შექმნა, ხო? დიდი ორგანიზაცია ნიშნავს გრძელვადიანი სამსახური შეიქმნა და შემდეგ იმუშაოთ ამ სამსახურში, ხო? თქვენ ამასაც მიიღებთ და ამ ყველაფერს ერთად აბსოლუტურად აკმაყოფილებს 4 ნაბიჯი, რაც ჩვენ უნდა მოვიმოქმედოთ, რომ მივიდეთ აი ამ წარმატების ფორმულამდე. რა არის ეს 4 ნაბიჯი? ინფორმაცია მივაწოდოთ ადამიანებს, ვინც ამის შესახებ არ იცის. ამას შეიძლება დავარქვათ დაპატიჟება, ამას შეიძლება დავარქვათ საუბარი დავიწყოთ ამ თემაზე. და რა თემაზე ვიწყებთ ჩვენ საუბარს? ტრანსპორტის თემაზე, რომელიც დღეს ყველას აღელვებს, ხო? ეს არის თემა, რომელიც დღეს აბსოლუტურად ყველას აღელვებს, მეგობრებო. მარტო აღელვებაზეც არ არის, მარტო ეკოლოგიაზეც არ არის, მარტო იმაზე არ არის, რომ საცობები და ასე შემდეგ, აქ არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი და მე ამას ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ. ეს არის თანამედროვე 21-22 საუკუნის
თანამედროვე სატრანსპორტო სისტემები, რომელიც უეჭველი საჭიროებს, უკვე საჭიროება არის მისი, რომ პლანეტაზე ეს არსებობდეს. რამდენხანს შეიძლება ვიყოთ იმ ტრანსპორტში, რომელიც წინა საუკუნეში შემოვიდა, იგივე მატარებელი, იგივე მეტრო, იგივე, ნუ კიდაც მანქანა იყოს, თვითმფრინავი იყოს, ასე შემდეგ, ხო? ყველაფერი მიდის წინ, ტექნოლოგიები ვითარდება, მთელი მსოფლიო ვითარდება. ძალიან დასწრაფებულია, თუ ამ სიტყვას გამოვიყენებთ, ყველა მოვლენები სამყაროში, ხო? პლანეტაზე მიდის ყველაფერი ძალიან დიდი სიჩქარით და სისწრაფით. და რატომაც არა, რომ ადამიანებმა იფიქრონ, პირველი უმნიშვნელოვანესი რაც არის გადაადგილების საშუალება, შეცვალონ ისეთი სატრანსპორტო სისტემებით, რომელიც ასევე დააჩქარებს ჩვენს გადაადგილებას, ჩვენს საქმიანობას, ჩვენს ბიზნესს და ასე შემდეგ, გადაზიდვებს და ასე შემდეგ. რატომაც არა, ხო? მე ვფიქრობ, რომ ყველაფერს პრობლემების სახით კი არ უნდა უყუროთ, რომ პრობლემა არის ტრანსპორტის საწოლებია და ამიტომ გჭირდება, პრობლემა არის ეკოლოგიის და ამიტომ გჭირდება, პრობლემა არის რაღაცის და ამიტომ გჭირდება. არა, მოდით სხვანაირად შევხედოთ დღეს ჩვენ აი ამ თემას, ხო? რატომაც არ უნდა იყოს განვითარებული სატრანსპორტო სისტემები ჩვენი მომავალი თაობისათვის. ამიტომ თითოეული ადამიანი თუ კი ასე იაზროვნებს, რომ ჩვენს მომავალ თაობას მივცეთ ультра თანამედროვე ახალი ტრანსპორტი, კომფორტული, კომფორტისათვის, სისწრაფისათვის, სწრაფი გადაადგილებისათვის, ხო? უსაფრთხოებისათვის. უსაფრთხოა ძალიან ეს ტრანსპორტი, კარგად იცი თქვენ, ხო? თუნდაც მარტო უსაფრთხოება განაპირობებს იმას, რომ ჩვენი მომავალი თაობა აი ამ ტრანსპორტით იმგზავრებს და მოდით რაღაცა წვლილი შევიტანოთ თითოეულ ადამიანმა მომავალი თაობისათვის აი ამ სისტემაში. რა შეიძლება იყოს ჩვენი წვლილი? ჩვენი წვლილი არის ის, რომ მე პირადად გავაკეთე ინვესტიცია და შევიძინეს აქციები, იმიტომ რომ მინდოდა მხარდაჭერა გამეკეთებინა, ასეთი მეთოდით გამეკეთებინა მხარდაჭერა ანატოლი იუნიცკის ამ პროექტისათვის და მე ეს პროექტი ძალიან მომწონს. მეორე წვლილი რა შეიძლება იყოს, რომ მე ამ ინფორმაციით უამრავ ადამიანს მივმართე და ვუთხარი იგივე, რასაც ახლა მე თქვენეთ. არაფერი ამაში რთული არ არის, თუ კი შენ მოგწონს ეს პროექტი, უბრალოდ უყვებით სხვა სამი შესახებ. გნებავთ მას ოფიციალური დაპატიჟება გაუკეთეთ, გნებავთ მას ვებინარი გაუგზავნეთ, გნებავთ მას უბრალოდ წინადადება უთხარეთ, გნებავთ მოიყვანეთ თბილისში ჩვენთან შეხვედრაზე, ხო? ლიდერთა საბჭო მუშაობს თბილისშიც, ლიდერთა საბჭო მუშაობს იტალიაშიც, ისრაელშიც, გერმანიაშიც, ხო? საბერძნეთშიც, ამერიკაშიც. ეს არის საბჭო ში გაერთიანებული ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა ქვეყანაში იმყოფებიან და ნებისმიერ ინფორმაციაზე აქვთ პასუხი. შეგიძლიათ რომ მიმართოთ ნებისმიერს, ვინც ამ იმყოფებით იმის მიხედვით. მოკლედ, სისტემა არის უნიკალურად გაძლიერებული, პროფესიონალი და თქვენ შეგიძლიათ რომ აი ამ ადამიანებს მიმართოთ. ესე იგი, პირველი ნაბიჯი რა ყოფილა? პირველი ნაბიჯი ყოფილა, მე დაუჭირო მხარი კომპანიას და მის ეს მხარდაჭერა გამოვხატო, იმით რომ რაც შეიძლება ბევრ ადამიანს გავაგებინო ამ პროექტის შესახებ. რა შეიძლება ბევრ ადამიანს აუხსნა, რატომ არის საჭირო ეს ჩვენი მომავალი თაობისათვის, ხო? აი ეს არის და ეს არის პირველი ნაბიჯი. თუ კი ჩვენ ამას ვაკეთებთ, მეგობრებო და უკვე ამის შემდეგ მეორე ნაბიჯზე ვფიქრობთ, რომ მე რომ ადამიანი მოვიწვია, მე რომ ადამიანს ეს ინფორმაცია მივეცი, შემდეგ რა უნდა ვაკეთო? რა არის შემდეგი ნაბიჯი? შემდეგი ნაბიჯი არის ადამიანს მისცეთ ისეთი ინფორმაცია, რომელიც არის ოფიციალური წყაროებიდან. კი არ გაუშვათ მაგალითად, შედი აკრიფე Skyward Community YouTube-ის არხზე და მოგიყრის ამას იმას. ესე არავითარ შემთხვევაში ეს არის ძალიან არასერიოზული, ამიტომ ჩვენ ოფიციალური წყაროებიდან ვიღებთ ინფორმაციას. ეს არის Skyward Community-ის პლატფორმა. ეს არის თუნდაც სოციალურ ქსელებში ოფიციალური გვერდები. ეს არის მაგალითად იგივე YouTube გვერდზე ვებინარების მისამართი ბმული, რომელიც შეგიძლიათ აიღოთ ვებინარების ბმული და იქიდან ნებისმიერ ენაზე ამოარჩიოთ თქვენთვის სასურველი ვებინარი, სასურველ ენაზე, სასურველი სპიკერით. წარმოგიდგენიათ, როგორი არჩევანი გაქვთ და თუ კი თქვენ ამას ყველაფერს გამოიყენებთ, წარმოიდგინეთ, რა არის მეორე ნაბიჯი. ადამიანს მისცეთ საშუალება მოусმინოს პროფესიონალურ პრეზენტაციას თქვენთვის სასურველი სპიკერისგან. გნებავთ ეს იყოს დირექტორი, გნებავთ ეს იყოს თქვენი მეგობარი, ქართველი თუ რუსი თუ ინგლისელი თუ ფრანგი. გამიგეთ? წარმოიდგინეთ თქვენ აი ამ ვებინარების საიტიდან, სადაც ჩანაწერები დევს, იქიდან შეგიძლიათ ამოარჩიოთ ნებისმიერი ჩანაწერი და გაუგზავნოთ თქვენ სტუმარს. თუ ის არის სტუმარი, თუ ის არის ახლობელი, თუ ნაცნობი, თუ სოციალური ქსელებიდან მოსული ლიდი.
და რას აკეთებთ ამ დროს თქვენ? როგორ უნდა ვადევნოთ თვალყური? თვალყური როგორ უნდა ვადევნოთ? ადამიანი როგორ მოიქცა? თქვენ გაგზავნილ ინფორმაციას ღებულობს და აქცევს ყურადღებას თუ უბრალოდ გიქნებთ თავს ან თანხმობას გეუბნებათ, მაგრამ ამას არ უყურებს. რა თქმა უნდა, თვალყურის მიდევნება ნიშნავს ჩავეკითხოთ ადამიანს. შეძლოთ უარა ბმულზე შესვლა პირველი. არავითარ შემთხვევაში გაკვეთოს და გამოსდეს არ უტარებთ. უყურე თუ არ უყურე, ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. თქვენ უნდა კითხოთ, შეძლებთ გახსნა თუ არა ბმული მან. აი ეს ბმული რომ გახსნა მან, მე აკეთებ პატარა პრომოუშენს. რა არის პრომოუშენი? თქვენ მიეცით მაგალითად ვებინარი ვლადიმერ მასლოვის. ვლადიმერ მასლოვი ვინ არის ამ სტუმრისთვის? არავინ. ამიტომ მეუბნებით, რომ ეს არის დირექტორთა საბჭოს წევრი, რომელიც სისტემატურად 2014 წლიდან შემოდის პირდაპირ ეთერში და ჩვენს აუდიტორიას ესაუბრება კომპანიის წარმატებებზე, ახალგეგმებზე, განვითარებაზე და ასე შემდეგ. ეს არის ადამიანი, რომელიც კურირებს ფინანსურ და იურიდიულ ნაწილს კომპანიაში. ეს არის ადამიანი, რომელიც Skyward Community-მდე იყო ქალაქის მერი ტალინის. ეს არის ადამიანი, რომელსაც აქვს დიდი გამოცდილება ბიზნესთან დაკავშირებით. ხვდებით რამდენ რაღაცას ვასახელებ. რატო ვასახელებ? იმიტომ რომ თქვენი სტუმარი რომ მას მოუსმეს, ზუსტად უნდა იცოდეს ვის უსმეს და აქვს თუ არა უფლება ვინმე ვლადიმერ მასლოვს ამაზე ილაპარაკოს. ეს აუცილებელია. და ბოლოს შეგიძლიათ კიდევ ასეთი რაღაც თქვა, ბევრი შემიძლია ჩამოთვალო, მაგრამ რაღაც ზოგადად გეუბნებით, ხო? და შეგიძლიათ შემდეგ თქვა ასეთი რამ, რომ ვლადიმერ მასლოვი არის ადამიანი, რომელსაც ანატოლი უნიცკი ენდობა და მას აქვს ჩაბარებული აი ეს ნაწილი იურიდიული, ფინანსური, ამ Skyward Community საბჭოს წევრია და ანატოლი უნიცკის ნდობას იმსახურებს. რომ მას ემუშავა აი ამ კონკრეტულ საკითხებზე. ხო, იმ 32%-ზე, რომელსაც ამ წლების განმავლობაში ანატოლი უნიცკი თავისი ამ პლატფორმის მეშვეობით ასე ვთქვათ, ყიდის, ხო? და აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ეს არის ერთადერთი პლატფორმა, სადაც მიმდინარეობს ამ პროცესებზე მუშაობა. ესეც უნდა აღინიშნოს. აი ნახეთ, როგორ ვაძებთ ჩვენ ვებინარს. არა უბრალოდ ვიღებთ ბმულს, ვაკოპირებთ და შემდეგ ამას ვაგზავნით, გავაგზავნე და მორჩა, რაც უნდა ის უქნია იმ ჩემს სტუმარს. ეს არის ჩვენ აუცილებლად ვეხნებით, ესე იგი, კითხვა, რა კითხვა უნდა დაუსვათ ჩვენ სტუმარს თუ ახლობელს თუ ლიდს, რომ შეძლებთ თუ არა თქვენ ბმულზე შესვლა. თუ იტყვის, რომ კი, არისო პრობლემა, დავაჭირე ხელი და გაიხსნა, ძალიან კარგი. თქვენ ესე იგი ახლა მოусმენთ ადამიანს ვლადიმერ მასლოვზე, თქვათ, ვლადიმერ მასლოვია, ხო? და ჩამოყვებით თელ აი ამ მის დამსახურებას. თუ ეს არის მაგალითად ვებინარია ჩვენი პარტნიორის, ხო? ავიღოთ მაგალითად რომელიმე ჩვენი პარტნიორი, რომელიც ატარებს ვებინარებს, ხო? როგორ შეგიძლიათ ამ პარტნიორზე, თუ ის ვლადიმერ მასლოვი არ არის, თუ არ არის დაახლოებული პირი ანატოლი უნიცკისთან და არ არის დირექტორთა საბჭოს წევრი, მაშინ რას ვეუბნებით? ვეუბნებით, რომ აი ეს არის ადამიანი, სახელს და გვარიც წარადგენთ. შეგიძლიათ თქვათ, რა განათლების არის, თუ არის ფინანსისტი, შეგიძლიათ თქვათ, რომ ეს არის ფინანსისტი, მაგრამ უმთავრეს შემთხვევაში თქვენ უნდა თქვათ, ეს არის ადამიანი, რომელიც არის 2017 წლიდან Skyward Community-ის პლატფორმაზე პარტნიორული პროგრამით წარმატებული, თუ აქვს რაიმე სტატუსი, ექსპერტი ან მასტერი, ასე შემდეგ, შეგიძლიათ დაასახელოთ მისი სტატუსი, ეს ერთი. ეს არის ადამიანი, რომელსაც აქვს დიდი ინვესტიციები გაკეთებული და დიდი მხარდაჭერა გაუკეთა ამ კომპანიას. ეს არის ადამიანი, რომელსაც აქვს უფლება ისაუბროს ამ თემაზე, იმიტომ რომ თვითონ არის დიდი ინვესტორი, სრული ინვესტორი. მიხვდით? ესე იგი, პირველ რიგში სპიკერი, რომელსაც მან უნდა მოусმინოს ვებინარი, ვისაც ის უსმენს თქვენი სტუმარი, ხო? აუცილებელი ის იყოს წარდგენილი თავის შესაბამის დონეზე, რა თქმა უნდა თქვენს არ ვლაპარაკობთ, მაგრამ ყოველთვის აქვს ადამიანს არგუმენტი თქვას, იმიტომ რომ ჩვენი სპიკერები, ვინც გამოდიან და პრეზენტაციას ატარებენ, ნამდვილად იმსახურებენ აი ამ არგუმენტებს, ჩვენ თქვენს არაფერს არ ვლაპარაკობთ, მაგრამ აუცილებელი რომ თქვენ ის წარადგინოთ, მიხვდით? აი ეს არის სწორედ მეორე ნაბიჯი, რასაც პირველი ნაბიჯი გავიარეთ, ამოვარჩიეთ ადამიანები, ვისაც ვუთხრით ამის შესახებ, მეორე ნაბიჯი ამ ადამიანებს ჩვენ გაუგზავნეთ ბმულები და აუხსენეთ, ვის უნდა მოусმინოს ამ ადამიანმა და აი ნახეთ ახლა გადავდივართ მესამე ნაბიჯზე და ნეტავი რა არის მესამე ნაბიჯი. მესამე ნაბიჯი პირდაპირ გვიწერია, რომ ეს არის შემდეგი ზარი.
თუმცა შემდეგ ის არ იქიდან გამომდინარე იქნება, თუ მეორე ნაბიჯის დროს როგორ მოექცა თქვენი ნაცნობი, ხო? მინიმუმ რას ვარკვევთ ჩვენ ამ ზარის შემთხვევაში, რომ მან რომ მოусმინა, იქიდან რა დასკვნები გააკეთა. არავითარ შემთხვევაში არ ვსვამთ ასე შეკითხვას. აი შენ რომ ვებინარის მოусმინე, მოგეწონა თუ არ მოგეწონა? ეს არის უდიდესი შეცდომა, მეგობრებო. იმიტომ რომ თქვენ უკვე უშვებთ თქვენ სტუმართან, რომ შეიძლება მას რაიმე არ მოწონებოდა. არავითარ შემთხვევაში არ დასვათ ასე შეკითხვა. შეკითხვა უნდა დაისვას შემდეგნაირად. რომ თქვენ რომ მოусმინეთ, ესე იგი შენ თუ თქვენ, ხო, თქვენ რომ მოусმინეთ ამ ვებინარს, ან თქვენ ვიდეო მასალა ნახეთ, რომ მოусმინე ამ ვიდეო მასალას, ხო? როგორი დასკვნა გააკეთეთ? აი ნახეთ როგორი შეკითხვა. თუ დაუსმევ შეკითხვას როგორი დასკვნა გააკეთეთ, ის უნდა მიხვდეს, რომ დასკვნა უნდა გააკეთოს ან ტრანსპორტზე, დასკვნა უნდა გააკეთოს ან ბიზნესზე, დასკვნა უნდა გააკეთოს ამ შეთავაზებაზე, ან დასკვნა უნდა გააკეთოს უყურე მომეწონა, არაჩვეულებრივი იყო, მაგრამ მე რა. აი ნახეთ რამდენი დასკვნები უნდა გააკეთოს ადამიანმა და თქვენ ისეთ კითხვას უსმევთ, რომ ის ვერ გეტყვით, რომ კი უყურე და ისე რა, ან მომეწონა, ან არ მომეწონა და რაღაცა, როცა ხები უყურე თუ არ უყურე, გეტყვის კი უყურე. როგორ გაიგებთ თქვენ უყურა მან თუ არ უყურა ამას? ვერ გაიგებთ. ამიტომ როცა ეკითხებით როგორი დასკვნა გააკეთე აქედან, რასაც რაც მე შენ გამოგიგზავნე, რა დასკვნა გააკეთე აქედან. ნახეთ რამდენად ესეთი კითხვა არის მრავალმხრივი, რომ ადამიანს იმ წუთში რაც აქვს გულში, ხო, იქიდან წამოვა მისი პასუხი. თუ მან არაფერს არ უყურა, პირდაპირ უნდა გითხრათ, რომ მან ვერ ნახა ეს და გეტყვის, ან დრო არ მქონდა, ან რაღაცამ შემიშალა ხელი და ასე შემდეგ. იტყვის, რომ არ მაინტერესებს, იმიტომ რომ ეს ისეთი რამეა, რომ ყველას აინტერესებს, ხო? ისეთი ზღაპარივით, ასე ვთქვათ, პროექტია და ყველას ძალიან აინტერესებს რა არის ეს შეთავაზება, ხო? ან უნდა გააკეთოს დასკვნა როგორი, რომ აკეთებს დასკვნას თვითონ რაში დაჭირდება ეს, მართალია მოეწონა და აუცილებლად იტყვის კიდე რაიმე არგუმენტს, რაც ვიდეოში ნახა, ან რაც ვებინარზე მოისმინა. აი აქ უკვე მიხვდებით, რომ მას ეს ნანახი აქვს. ამ კითხვიდან რა დასკვნა გააკეთე, ხო? და აქ უკვე შედგება საუბარი. თუ თქვენ არასწორად დასვათ შეკითხვას, საუბარი უბრალოდ შეიძლება არ შედგეს. ყველაზე ხშირი პასუხი არის ხომ, მეგობრებო? ყველაზე ხშირი პასუხი არის ხომ, ვერ მოვასწარი, ვერ ვნახე. შეიძლება ამას ამბობენ ხოლმე, ვერ მოვასწარი, დრო არ მეყო და ასე შემდეგ. გამიგეთ? და თქვენ ამ შემთხვევაში ყველაზე ისეთი პასუხი რაცა თქვენ ამ შემთხვევაში შეგიძლიათ უთხრათ, რა პერიოდში გაქვს დრო? და ზუსტად მისი დროის თავისუფალი დროის პერიოდი, ეს შეიძლება იყოს დილით ადრე, ან შეიძლება იყოს დაღამებამდე ძილის წინ და ასე შემდეგ. თუ კი ეს ადამიანი შეძლებს დაგისახელოთ დრო, რა დროს მას ცალია, თქვენ შეგიძლიათ ასეთი პასუხი გასცეთ. კარგი, ნახან შენ გცალია საღამოს ძილის 9 საათზე, მე ვეცდები, რომ 10 საათისთვის ისეთი მასალა მოგაწოდო, რომელიც შენთვის იქნება ძალიან საინტერესო, არც დაიღლები, მაგრამ ვიცი, რომ მოგეწონება. ან დაინტერესდები, ვიცი, რომ დაინტერესდები, მაგრამ თქვენ უგზავნით უკვე არა იგივე მასალას, არამედ სხვა მასალას არჩევთ. თითქოს ის მასალა მისთვის ნამდვილი იყო და ნახან თქვა, რომ მე ვერ მოვასწარე და ვერ ჩაუჯექი და ასე შემდეგ, ან ვერ გავიგე უყურე და მეფერ ვერ გავიგე, ასეთი პასუხი თუ გაქვთ, ხო? ესე იგი თქვენ უგზავნით ახალ მასალას და უგნებით, რომ მე თქვენ ისეთ მასალას გამოგიგზავნით, რომელთაც შეიძლება ნამდვილად მოგეწონება, დაინტერესები და არც დაგღლეს. აი საღამოს ძილის წინ მაგალითად. ეხლა რას აკეთებთ? თუ გინდათ, რომ ნამდვილად უყუროს ამ მასალას ადამიანმა, თქვენ თუ იცით მისი დრო რა დროს არის თავისუფალი, ზუსტად იმ დროს თქვენ უგზავნით და ურეკავთ. აი უგნებით, აი ამ წუთში მე შენ გამოგიგზავნე ეს და ეს, აი ხა დააჭირე თითი და შედი და ნახე და მეც აქავარ და შეგვიძლია ერთად გავიაროთ ეს მასალა, ერთად უყუროთ, ან შეგიძლია უყურო და მე შენ დაგირეკავთ 15 წუთში და გავიაროთ, აი ეს მაინტერესებს შენი აზრი, ხო? ესე იგი შენ უნდა შეუწყო ხელი შენს კლიენტს, რეალურად ესე არის, ხელი უნდა შეუწყო შენს კლიენტს როგორმე უყუროს იმ მასალას, რასაც უგზავნით. თუ ეს მასალა დარჩება ჰაერში და არაფერს არ უყურა, მაშინ რაზე უნდა ვილაპარაკოთ საერთოდ, ხო? აი ეს არის მესამე ნაბიჯი, ესე იგი მესამე ნაბიჯი, ჩვენ ვეძებთ არგუმენტებს და დამადასტურებელ ფაქტებს, რომ მან ამას უყურა და ამის შესახებ უნდა ვესაუბროთ. აი მხოლოდ ამ საუბარს მესამე არის ყველაზე მთავარი ნაბიჯი, სადაც დასკვნა უნდა გააკეთოს მომწევმა,
საით უნდა წაიყვანოს კლიენტი. შემდეგი მეოთხე ნაბიჯი იგეგმება მხოლოდ მესამე ნაბიჯზე მოსმენის შემდეგ. რას ვაკეთებთ მესამეზე? ეს არის ყველაზე მთავარი ნაბიჯი და შემდეგ არის მეოთხე, სადაც უკვე ადამიანი ან ტექნიკურ მხარეზე მიყავთ და მოწოდებას აკეთებთ, რომ ეს იგი რეგისტრაციას ერთად გადიხართ, რომ თქვენ მას პლატფორმაზე აჩვენოთ ყველა დეტალი და ძალიან კარგად უსუფლებს ადამიანს, როდესაც ეუბნებით, რომ რეგისტრაცია არაფერში არ გავლებულებს. როცა არის ვალდებულებები, ინტუში რაღაც ინვესტიციები, ან ფასიანი, ან ასე შემდეგ, ადამიანები ყოველთვის უკანიხე. ამიტომ თავიდანვე ეუბნებით, რომ პლატფორმაზე რეგისტრაცია არის იმისათვის, რომ თქვენ გაერკვიოთ ყველა საკითხებში და ნახოთ ეს ფალები ყველაფერი თვითონ, ეგ ერთი, და მეორე, რომ ეს არაფერში არ გავალდებულებთ. აბსოლუტურად პირიქით, ყოველთვის მიაყოლეთ სიტყვა პირიქით, თქვენ გაგეხსნებათ ძალიან ბევრი ინფორმაცია, რომელიც ყველას არ ეხსნება და ყველასთვის არ არის, ამიტომ ჯობია რომ დაგარეგისტრიროთ. მოდი გავაკეთოთ ეხლავე. ხო, აი მეოთხე ნაბიჯზე ფაქტურად თქვენ ისეთ ტექნიკურ ნაწილს ხსნით, ამ რეგისტრაციის მომენტში, როცა რეგისტრირდება და იმ წუთშივე 10 წუთში თუ 5 წუთში თუ 2 წუთში მას პლატფორმა აქვს, შეკავთ საკუთარ პლატფორმაზე და აჩვენებთ, ეს არის თქვენი პლატფორმა, ამ მენიუში არის ეს ინვესტიციების მენიუსაც იქვე ხსნი და ეუბნები, რომ აი ამ პლატფორმაზე შენ ეს გეთავაზება. რა გეთავაზება? აი რაც გვაქვს ჩვენ პლატფორმაზე მოცემული საინვესტიციო ნაწილში, რომ შენ გეთავაზება ეს, ესეთი პაკეტები, ასეთი და აქვე აუცილებლად კონდეთ გამზადებული წინადადება, ადამიანი რომ შემოვა და გახდება ინვესტორი, არა აქვს მნიშვნელობა რა პაკეტი, რას მიიღებს ის ამ დროს? ის მიიღებს რას? პარალელურად ის მიიღებს სწავლებას, პროფესიონალური სწავლება, სწავლება კონკრეტულად Skyward Community-თან დაკავშირებით, სწავლება თქვათ ფედერაციის კოუჩინგის პროგრამით და ძალიან ბევრ რაღაცას მიიღებს პარტნიორი, რომელიც რეგისტრირდება. ადამიანი უნდა მიხვდეს თავის მოგება რა იქნება პირველივე შემოსვლაზე. ერთი, რომ ის ეხლა თუ იყიდის ამ საარქივო პაკეტებს, იგებს იმას, რომ ძალიან მინიმალურ ფასში ყიდულობს და ბირჟაზე გასვლისას ან ნომინალურ ღირებულებამდე მისვლისას რა მოგებას ნახავს, ეს უნდა დაინახოს, რატომ დაიყიდოს აქცია, რომ ის სარგებელს ნახავს აქედან, და მეორე, თუ კი ის ეხლა გადააწყვიტავს, ის ღებულობს ამას. ამიტომ სათხდება, ხდება პრეზენტაციაზე, სათხდება, ხდება ტრენინგზე, ხდება ასეთ ფედერაციის კოუჩინგზე, რომელიც შემდეგ სერტიფიცირებისკენ წაგიყვანს და ასე შემდეგ, პარტნიორებისთვის არის უფასო, იმისთვის არის ფასიანი და ასე შემდეგ. აუცილებლად თან დაურთეთ რეგისტრაციის პროცესში, როდესაც აჩვენებთ ინვესტიციების პაკეტს, ადამიანს დაურთეთ აი ეს მომენტი, რას მიიღებს პარტნიორი, თუ კი ის პარალელურად აი ეხლა რომ დარეგისტრირდა თან ინვესტიციასაც გააკეთებს. ესე იგი, ის ხვდება რომ რეგისტრაცია კარგია რომ დაარეგისტრირდეთ, მაგრამ ინვესტიციის გარეშე ბევრ რაღაცას დაკარგავს. და აი რას დაკარგავს, ეს დაკარგვის მომენტიც უნდა აჩვენოთ. გამიგეთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რაც მე ხა კარგი ხსენით და ეხლა გადავიდეთ უკვე შემდეგ ნაბიჯზე. არის 7 ამოცანა, როდესაც დარეგისტრირებული ადამიანია, შეიძლება ინვესტორიც არ არის, მაგრამ დარეგისტრირებულ ადამიანს აუცილებლად ჭირდება თვალყურის დევნება. რა არის ეს თვალყურის დევნება? ყურადღების მიქცევა. ეს არის, რომ ამ ადამიანთან აუცილებელია გავაკეთოთ შეხვედრა, სადაც თქვენ გაარკვევთ მის მიზნებს. რა იყო მისი მიზანი შემოსვლის? ნახეთ, ჩვენ წეღან ვისაუბრეთ, რომ როდესაც ადამიანს შენ პაკეტებს თავაზობ, აქვეს თავაზობ, კიდე დამატებით რას მიიღებს, თუ კი ეხლავე ინვესტიციას აკეთებს, ხო? ესე იგი, მაშინ უნდა გავარკვიოთ, რომ მან რო ეს ნაბიჯი გადადგა, ან ჯერ არ გადაუდგია, რა არის მისი მიზანი? იქნებ ნამდვილად ის არის მიზანი, რომ მას სწავლა უნდა და განვითარება, ან იქნებ ის არის მიზანი, რომ ნამდვილად ფული მოიგოს აქციების სახით, ხო? ან იქნებ ის არის მიზანი, რომ ჯერ დაგვაკვირდეს და მერე გადაწყვიტოს. ამიტომ პირველ რიგში ვარკვიოთ მასთან მიზნებს. აი ამ მიზნების გარკვევის შემდგომ ჩვენ საუბრობთ მასთან იმაზე, რომ როგორ მოვიდა თვითონ, თუ ეს არის ლიდი, გასაგები იქნება, რომ ლიდო გენერაციის პროგრამა ძალიან მაგრად მუშაობს და თვითონაც დაიჯერებს, რომ მე თუ მოვედი და დამინტერესდა, იგი ვიღაც უცხოების მოვლენ ჩემსავით, ხო? მეორე ის არის, რომ თუ კი მაგალითად აუხსნით, რომ თქვენ მოგიყვანათ ახლობელმა და ახსნობა და თქვენ ბედნიერი ხართ და კმაყოფილი ამ წინადადებით, ესე იგი ისიც მიხვდება იმას, რომ მასაც შეუძლია ახლობლები დაპატიჟოს და უთხრას რომ ასეთ პროექტში მოხვდა, ხო?
მასთან ერთად უნდა დაგეგმოთ დრო, როდესაც თქვენ იმუშავებთ იმ გეგმებზე, რა გეგმებიც აკავშირებს Skyward Community-თან, ამ თქვენს ახალ პარტნიორს, ხო? და ასევე უნდა ვასწავლოთ, როგორ შეიძლება დაპატიჟოს შეხვედრაზე თვითონ თავისი ან ახლობელი, ან ნათესავი, ან მეგობარი, ან საერთოდ დრას ნიშნავს დაპატიჟება ამ შემთხვევაში. აქვე დაპატიჟების პროცესის მერე მას უნდა აჩვენოთ, როგორ იცით თქვენ პრეზენტაცია. ნახეთ, ადამიანი შეიძლება შემოვიდეს კომპანიაში, რეგისტრაციაც გაიაროს, ინვესტიციაც კონდეს, მაგრამ არც ერთხელ არ კონდეს მოსმენელი თქვენი პრეზენტაცია. რა საინტერესოა, ხო? იმიტომ რომ მას, ასე ვთქვათ, უტრირებულად ვიტყვი, თავსაყრელად ჰქონდა მასალები, რომლითაც შენივრად გაერკვია. და უამრავი ვებინარები ნახა, შევიდა YouTube-ზე, ყველაფერში გაერკვია, მაგრამ აი ის ადამიანი, ვინც მასთან ურთიერთობს, მისთვის ჯერ არაფერს არ წარმოადგენს. ესე იგი, ჩვენ რას უნდა ვეცადოთ? ჩვენ უნდა ვეცადოთ ვაჩვენოთ, ვინ ვარ მე. ვაჩვენო, რომ თუ კი მე შენთან ერთად თანამშრომლობას ვაპირებ და მინდა შენ მოგეხმარო, რომ წინსვლა კონდეს, როგორი პრეზენტაცია, მინიმუმ პრეზენტაციას როგორ ვატარებ. გამიგეთ? თუ ეს მას მოსმენდი არა, აუცილებლად ვაჩვენოთ მას ეს პრეზენტაცია, ხო? და აი ეს თვალყურის დევნება თუ ხელის მიყოლება თუ როგორც გინდათ გაიგეთ, საპრავაჟდენია რო წერია, ხო? ეს ნიშნავს, რომ თქვენ მას აქცევთ ყურადღებას, თქვენ ხართ საქმის ყურში მის ყოველდღიურ რეჟიმზე, ერთად გეგმავთ, ერთად მუშაობთ, თუ კი მას ეს უნდა, ხო? თუ არ უნდა და არის უბრალოდ კლიენტი, თუ ეს არის კლიენტი და მხოლოდ ინვესტიცია აინტერესებს, სანამ ეს ადამიანი მივა იქამდე, რომ ინვესტიცია გააკეთოს, მანამდე თქვენ მას უნდა აუცილებლად მიაქციოთ ყურადღება. უყურადღებოდ დატოება არაფრით არ შეიძლება. მაგრამ რომ გააკეთებს ინვესტიციას, მერე კიდე ორმაგად უნდა მიაქციოთ ყურადღება. იმიტომ რომ ადამიანს მხოლოდ ინვესტიციის მერე უჩნდება უამრავი შეკითხვაც, ეჭვიც, შედავებას და ასე შემდეგ. ამიტომ მეშვიდე მნიშვნელოვანი ყველაზე, ყოველთვის იყავით თქვენს ახალ პარტნიორთან ერთად, რომ თქვენ მის ნებისმიერ შეკითხვაზე პასუხები იცოდეთ. რომ იცოდეთ, რითი სუნთქავს თქვენი ახალი პარტნიორი, რა კითხვები აქვს, რა ინტერესები აქვს და აი ასეთი სახით იწყება თანამშრომლობა. ეხლა მე თქვენ რასაც გიხსნით, ეს იმდენად მარტივი გასაკეთებელია, ვერ წარმოგიდგენიათ, იმიტომ რომ ამას ყოველდღურად აკეთებს ყველა ადამიანი თავის თანაცხოვრებაში, თავის სამსახურში, თუ ბიზნესში, ყოველთვის აკეთებს, ხო? რას ნიშნავს ახალი პარტნიორი შემოიყვანო შენთან საქმეში და პლუს მასთან ერთად კიდევ რაიმე დაგეგმო. როგორ აკეთებ ამას, ხო? და რისთვის აკეთებ? იმიტომ რომ ზუსტად იცოდე მასთან ერთად დრო როგორ დახარჯო და გიღეს თუ არ გიღეს მასთან ერთად აი ამ დროის ხარჯვა. და პირველი რაც აუცილებლად უნდა გავაკეთოთ, მასთან ერთად აუცილებლად ვისაუბროთ, ჩავიწეროთ ამასაც, ჩავაწერინოთ მიზნები. მაგრამ აუცილებელია რომ ვიცოდეთ მისი პატარა მიზნების, რომელიც მას ყოველდღურობაში აქვს, იმიტომ რომ იმ ადამიანმა ყოველდღურობაში უნდა იურთიერთოს თქვენ, თუმცა შეგიძლია 10 წლიანი მიზანიც გააჟღეროს, თავისი ოცნებაც მოაყოლოთ, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანია თანამშრომლების 5 წლიანი მიზანი, 1 წლიანი მიზანი, 6 თვიანი მიზანი, 1 თვიანი, 1 კვირიანი და ყოველდღიური რა აქვს. აი ამ შემთხვევაში თუ ეს ადამიანი გიმხელთ თქვენ, თუ რა არის ეს, რა მიზნები არის ამ შემთხვევაში, ჩათვალეთ, რომ თქვენ თანამშრომელი ყავთ ახალი აყვანილი. და მასთან ერთად უკვე იწყებთ მუშაობას, იმიტომ რომ თუ ადამიანს არ უნდა პარტნიორული პროგრამა და მუშაობა Skyward Community-ს პლატფორმაზე, ის არანაირად არ გაგიმხელთ თქვენ თავის მიზნებს, მით უმეტეს ესე დაძრელებით, ხო? ამ მიზნებში პროფესიონალი სპონსორი, ასე ვთქვათ, ეცდება რომ შეიყვანოს მის მიზნებში საუბრისას და გასაუბრებისას, შეიყვანოს მის მიზნებში ჩვენი კვალიფიკაციები, იმიტომ რომ წინსვლის ფაქტორები დაინახოს. რაღაცა პერსპექტივა თუ არ დაინახა თავის პირადულში ჩვენმა ახალმა პარტნიორმა, არა ინვესტორმა, არამედ პარტნიორმა, ვისაც მუშაობა უნდა, ის დაკარგავს ენთუზიაზმს ძალიან მალე. რაღაცისკენ უნდა იყოს მიმართული ჩვენი ახალი პარტნიორი. ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია აუხსნათ, რომ ერთვიანი ტრენინგებისა და მუშაობის პროცესში შენ შეგიძლია გააკეთო ლიდერის კვალიფიკაცია და როგორ აუხსნათ, ხო? აჩვენოთ მარტივად და არ რთულად. აჩვენოთ ისიც, რომ თქვენ მასთან ერთად ხართ და რეალურად აკეთებთ იმ საქმეს, რაც მან უნდა აკეთოს, თუმცა ჯერმან ეს საქმე არ იცის. თქვენ აკეთებთ მის მაგივრად, ხო? შემდეგ როგორ შეიძლება გადახვიდეს შემდეგ კვალიფიკაციაზე, ხო? როგორ შეიძლება ეს გააკეთო, როგორ შეიძლება გამოიმუშაოთ თანხა. იქ სადაც ლაპარაკობთ კვალიფიკაციებზე, ლიდერზე, მასტერზე და ასე შემდეგ, აქვე აღნიშნეთ, რამდენი აქვს შემოსავალი ლიდერს,
რამდენი გექნება დარეცხვა ბონუსის სახით, როცა ხარ ლიდერი, რამდენი შემოგდის დარეცხვა, როცა ხარ მასტერი. Და საერთოდ ზოგადად მარკეტინგული სისტემა და ანაზღაურების გეგმა უპირველესად არის გასარჩევი და სალაპარაკო თქვენს ახალ პარტნიორთან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამას ყურადღება მივაქციოთ, მეგობრებო. ხო? Და შემდეგი კიდევ რაც ყველაზე მთავარია, მხოლოდ იმ საკითხებს გავდივართ დღეს, ესე იგი მიზნებში უნდა აუცილებლად ეს და აი ყველაზე მთავარი. ადამიანს აჩვენეთ პერსპექტივაში, რომ თქვენ შეძლებთ მას შეაქმნევინოთ გუნდი. იცით, წლები მუშაობენ ადამიანები ორგანიზაციებში, წლები აქვთ ბიზნესები, კომპანიებში მუშაობენ, მაგრამ გუნდის შექმნის პრინციპი ძალიან ბევრმა არ იცის. თუ ეს ადამიანი მიხვდება, რომ თქვენთან ერთად ის შექმნის თავის გუნდს, მერწმუნე, ძალიან ბევრ ადამიანს ოცნებაში აქვს აი ეს, რომ ყავდეს თავისი გუნდი, მაგრამ მას ამის შესაძლებლობები და უნარები არ აქვს. თუ თქვენ აჩვენებთ თქვენ რომ გიყავთ შექმნილი და თუ თქვენ ეს თუ თქვენ თვითონაც ახალი ხართ, არ შეგეძლიათ მოძებნეთ თქვენს გუნდში ადამიანი, რომელიც გუნდის შექმნაზე მუშაობს და არაერთხელ უმუშავია, შეუძლია ამის გაკეთება და თქვენ აჩვენეთ ახალ პარტნიორს, რა შეიძლება მან მიიღოს ჩვენთან ურთიერთობისა და თანამშრომლობისას. მას შეუძლია მიიღოს ჩვენგან გუნდის შექმნაში ხმარება. აი აქედან იწყება, ადამიანი დაინტერესდება, რომ ყავდეს საკუთარი გუნდი, აი აქ უკვე იწყებს დაპატიჟებას, მოწვევას, ვებინარების გაცნობას და ასე შემდეგ და ეს ადამიანები, როდესაც აი ესე მომრავლდებიან ნელ-ნელა 2, 3, 5, 10 ადამიანი, აქედან უკვე როგორ მოხდება შერჩევა, ვინ იქნება მისი გუნდის წევრი, აქ ნამდვილად დაჭირდება ჩვენი დახმარება, ხო? აი იმ პრინციპებიდან გამომდინარე, როგორ ჩვენ ახლა მუშაობთ. რეალურად ახლა ჩვენ რასაც ვაკეთებთ დღეს, აი ერთ ადამიანზე, ერთ პარტნიორზე გელაპარაკეთ, ხო? აი ეს ნაბიჯები ყველასთან არის გასავლელი. და თუ ყველასთან ასე სწორად გაივლით ნაბიჯებს, ეს გამოდის, რომ თქვენ გუნდის შექმნას უკვე ახერხებთ იმ ახალ ადამიანთან. რა თქმა უნდა, ესენი მისი მოყვანილი სტუმრები და მეგობრები არიან, ხო? აი ასე მეგობრებო, დღეს ვფიქრობ, რომ ასეთი სახით უნდა შემოვიფარგლოთ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გაგაცანით, რას ნიშნავს გუნდის შექმნა და ასე შემდეგ. გუნდის შექმნამდე უნდა მივიდეს ადამიანი იმ ნაბიჯებით, რაც ჩვენ გავიარეთ. 4 ნაბიჯიანი სისტემა, მიზნების და დროის დაგეგმარება და ვაჩვენოთ მომავალი პერსპექტივა თქვენს ახალ პარტნიორს, რომ მასთან ერთად თქვენ შეძლოთ გაავრცელოთ თანამშრომლობა. აი ასე მე. დიდი მადლობა, რომ დღეს ჩემთან ერთად იყავით. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. შემდეგი შეხვედრა ჩვენ გვექნება შემდეგ 4 შაბათს. და ვფიქრობ, რომ შემდეგ 4 შაბათს უკვე სხვა თემებზე გადავალთ, უფრო პრეზენტაციის ჩატარების თემა იქნება, როგორ შეიძლება, რას ნიშნავს გავაკეთო ძლიერი სტარტი, რატომ უნდა ვისწავლო, ისწავლოს თვითონმა პარტნიორმა, რა არის ძლიერი სტარტი, შენი საკუთარი თავის წარდგენა და ჩემი საკუთარი პრეზენტაცია. ჩემი პრეზენტაცია ერთმება ამ თემას და ვფიქრობ, რომ შემდეგ 4 შაბათს უკვე ჩვენ აი ამ თემას ძალიან სერიოზულად გავივლით ამ პლატფორმაზე, მოლისის პლატფორმაზე, ხო? თუმცა ჩვენ ამას Zoom-ში გავდივართ ისედაც და ვარჯიშობთ. ის ადამიანები, რომლებიც დღეს გვესწრებიან და არ ახართ Zoom-ში ჩვენთან ერთად, მომწერეთ პირადში, დაგამატებთ Zoom-ში, მოგცემთ მულს და შემოდით და იქაც უსმინეთ ამ ტრენინგებს. ასე რომ წარმატებას გისურვებთ ყველას, წინსვლას, დიდი მადლობა, რომ დღეს მომისმინეთ. კარგად იყავით, მომავალ შეხვედრამდე.